სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა. ამინ. ჩვენთან არის ღმერთი. დიდება და მადლობა ღმერთს დღევანდელი წირვისათვის. მადლობა იმისთვისაც, რომ თქვენ აქ ჩამოვძანდით. მამა ვიტალი აქ ჩამოვძანდა. თქვენ იცით მისი შრომის და ფუსფუსის შესახებ, მაგრამ მეც მინდა რომ ჩემი წილი პატივისცემა თქვენს წინაშეც გამოვთქვა, ჩემი პატივისცემა მის მიმართ. მამა ვიტალი მიცის რომ რა დამოკიდებულება მაქვს მის მიმართ და შეეწიოს მას წმინდა ანთიმოზივერიელი და თითოეულ თქვენთაგანს, ესე იგი თითოეულ ჩვენთაგანს რომ ქრისტეს გზაზე მტკიცედ ვიდგეთ, ესე იგი. აი, ორიოდე სიტყვით დღევანდელ სახარებას და სამოციქულოსაც შევეხები, რომ მოციქული პავლე ბრძანებს, რომ თითოეული ჩვენთაგანი განცხადებად ვართ წინაშე საყდართა ქრისტესთან. ანუ ქრისტეს საყდრის წინაშე უნდა წავდგეთ ადრე თუ გვიან. თითოეული ჩვენთაგანი. და სახარება ამბობდა, რომ არა არის დაფარული, რომელი არა განცხადდეს. დღეს ჩვენ შეიძლება ბევრი რამეს დაფარვა შევძლოთ, მაგრამ არაფერი არ დაიფარება ქრისტეს საყდრის წინაშე. ამიტომ ის რის დაფარვასაც ჩვენ აქ ვეცდებოდით, ყველაზე საუკეთესო საშუალება რითიც ჩვენ ამას დავფარავთ, ეს არის სინანული აღსარება, რომ რასაც შეინანებს ადამიანი, რაც მიეტევება ღვთისაგან, ის იქნება, რაც აღიხოცება, აღარ იქნება ის ცოდვა და აღარ იქნება ჩვენი ბრალი წინაშე ღვთისა. და სხვა შემთხვევაში კი როგორც არ უნდა ეცადოს ადამიანი, რომ ეს დაფაროს გარეგნულად თუ შინაგანად საკუთარ ცინდის მოატყუოს. ჩვენ ხო ახლა მცირე გამოცდილება ხო ყველას გვაქვს, რომ თუნდაც სულ მცირე გადაცდომის გამო ცინდისი როგორ ამხილებს ადამიანს და ვერც იქ ვერ დააჯერებს შენ სინდის, რომ რაღაცა ესე კი არა, ისე უნდა ყოფილიყო. ის მაინც გულის სიღრმეში გამხილებს და გეუბნება, რომ იქ რაღაცა შეგეშალე. ამიტომ სინდისის წინაშე თავის მართლება კი არ არის უკეთესი გზა, არამედ სინდისთან შერიგება. გახსოვთ სახარებაში რომ წერია, სანამ შენს წინა მოსაჯულთან ერთად, ანუ მოწინააღმდეგესთან, ანუ იგივე სინდისთან ერთად გზაზე დგახარ და სასამართლოსკენ მიდიხარ, გზაში შეურიგდი, რომ იქ მოსამართლეს არ გადაგწეს და იქ საპყრობილეში არ ჩაგაგდონო და როგორ უნდა შეურიგდე? ერთადერთი გზა არის სინანული და შენდობა ითხოვ შეცდომების გამო. ვინც მოციქული ამბობს, ვინც ამბობს, რომ ცოდვა არ მაქვს, ის თავის თავს ატყუებს, მაგრამ ვინც აღიარებს თავის ცოდვას, მას ღმერთი მიუტევებს. ხო, მარტივად არის ნათქვამი, ძალიან მარტივად არის ყველაფერი ნათქვამი. უბრალოდ ჩვენ გავართულეთ და გვინდა რომ რაღაცნაირად თან ღვთის წინაშე სათნოთ გამოვიყურებოდეთ და თან ჩვენი საკუთარი უნებების გამართლებას ვცდილობთ და ეგ არ გამოდის. და ამიტომ ჩვენზე ხშირად მოიწევა ხოლმე განსაცდელები. ნახეთ დღევანდელ საკითხავში როგორ იყო მოციქული, რას ამბობდა, რომ ვისაცო უფალიო ასწავლისო, ესე იგი ეს მისი შვილია. თუ უფალი და რითი გვასწავლის? განსაცდელებით. იმიტომ რომ აი ამ განსაცდელებს ამ ღვთისმსოფლოში მოწეულ თუნდაც მწუხარებას წმინდა წერილი სწავლას უწოდებს და სასჯელს უწოდებს იმას, რაც მარადიულად იქნება. და იმისათვის, რომ იმ სასჯელს აარიდოს თავისი შვილი ღმერთმა, წვრთნის აქვს. ეს წვრთნა ყოველთვის სასიხარულო არ არის. მაგრამ სწავლის ძირი ხომ მწარე არის. ეს სიმწარეც უნდა მიიღოს ადამიანმა. ის გოლგოთაც უნდა გაიაროს ადამიანმა, რომ შემდეგ თაბორის მთაზე მოხდეს, არა, როგორ უხაროდა პეტრე მოციქულს უფალთან ყოფნა, მაგრამ იმას გოლგოთის გარეშე ვერ მიიღებს ადამიანი. აი ხომ არის ხოლმე, რომ იერუსალიმში მიდის ადამიანი და ქრისტეს გზას გაივლის. იმ ბუნების გზას გაივლის, გოლგოთამდე ადიან, მომლოცველები ხო დადიან.
მაგრამ ვინმე შეიძლება არ მიეცეს ამის შესაძლებლობა და დავით გარეჯელი სულაც არ შევიდა თავისი ნებით, ხომ გახსოვთ? მაგრამ ის თუ ხორციელად ვერ გავიარეთ, ჩვენ სულიერად კი ნამდვილად მოგვიწევს რომ გავიაროთ. სულიერად ყველას მოუწევს. შეუძლია იერუსალიმში ფიზიკურად ჩასვლა თუ არ შეუძლია, თუ სულის გადარჩენა უნდა, აი ეს ქრისტეს ნების გზა უნდა გაიაროს. სხვანაირად სულის გადარჩენა არ არის. და აი წაღან ვიხსენებდი თქვენი სამრევლო ხო წმინდა ანთიმოზ ივერიელის სახელობის ამერე თქვენს დიქაროსანთანაც გადავამოწმე მაინც. სახელებში ცოტა ვერავარ, ორი კოჭლებმა, ბავშვებსაც ერთი 7-ში რომ ვკითხავ, მერე მომახსოვდა. წმინდა ანთიმოზ ივერიელი ასეთ რამეს ამბობს. უფალო, მომეციო, ძალაო, ვიბრძოლო იქ, სადაც რაღაცის შეცვლა შემიძლია. უფალო, მომეცი მოთმინება, რომ მოითმინო იქ, სადაც არაფრის შეცვლა არ შემიძლია. ტყუილად რომ კედელსა შეასხდეს თავით ადამიანი. და ბოლოს ამბობს ყველაზე მნიშვნელოვან რაღაცას. უფალო, მომეცი გონიერება, რომ გავარჩიო, სად ვიბრძოლო და სად მოითმინო. სადღაც უნდა იმოქმედო, სადღაც უნდა გაჩერდო. და სად იმოქმედო და სად გაჩერდო, სად თქვა და სად არ თქვა. სად რამდენი თქვა თუ რამდენი იმოქმედო, მაგას გონიერება ჭირდება. და აი ეს სამი რამე მართლაც აი ჩვენ ცხოვრებას მოიცავს. რომ სად იბრძოლო და სად მოითმინო, ეგ რომ იცოდე და სადაც იბრძოლის ძალა გქონდეს და სადაც მოსათმენია მოთმინების ძალა გქონდეს. აი ამას ითხოვდა ღვთისაგან წმინდა ანთიმოზ ივერიელი და მისი მოღვაწეობა კიდე თქვენ ძალიან კარგად იცით და შეგვეციოს მისი მადლი. მადლობელი ვარ, რომ დღეს ჩვენთან ერთად ვიყავით. მადლობელი ვარ ღვთისა და მადლობელი ვარ მამა ვიტალისა. საერთოდ შეიძლება აი სასულიერო პირისთვის სასულიერო პირია ნუგეში. მღვდელზე უკეთ ვერავინ ვერ გაუგებს, ვერავინ ვერ დაელაპარაკება, ხო რაღაცნაირად ესე არის. რა თქმა უნდა, ჩვენ მრევლთან ურთიერთობა გვაქვს, გვახარებს მათთან ურთიერთობა და მათზე ზრუნვალობა ჩვენი პირველი მოვალეობაა და არა მარტო მოვალეობა, არამედ სიყვარული და მაგრამ მეორე მხრივ სასულიერო პირისთვის ნუგეში კიდევ უფრო მეტად არის მეორე სასულიერო პირი, რომელიც რაღაცნაირად თან მით უმეტეს რომ გრძნობ ადამიანი რომ შინაგანი ერთობა რომ არსებობს რაღაცა ხო არის რომ ვიღაცას უფრო მეტად ახლოს არის შენთან და ესეთია ჩემთვის თქვენი საყვარელი მოძღვარი და რომელსაც ახლა ვთხოვთ რომ დაგილოცოს. მადლობა შევწირო მოწველებმეც განსაკუთრებული რეალი ჩვენთვის. აი მამაოცებად ზანა რომ ყველაფერი დასაცავას ისტორიაში. წესი უნდა ეხსახურებოდ ერთადერთი გამოსulis ხონებას და დევანდელი პრინციპი იქოპრეცია ბიჯია ჩვენი ფიზიკის ფარგლება. მადლობა შევწირო სამერთობის მადლობა მამაოცო მოგეხმარა დევანდელის ასე წიროაზე გონი გადამაზე გონდავენ ეზიარა და ჩემი ხარობს და ისე იხარებს ამერიკო. აი რა შეიძლება დევანდელი ჩვენა კონზერვატის ჯისეს პრინციპო კონცერტა შეიძლება ტიპი საქმესაც აი საკითხს გოლის შეიძლება გვიოდა. მამა ბასილი არის მაგალითი აი ამ საკითხს ჩემთვის. ყველა მისი გადაგება ანახი მაქვს და სულ ესე სიყვარული გვაქვს რომ დავსწავლოთ როგორ უნდა იყოს სასულიერო პირი. ვენა ხედავთ რამდენიმე წლის წინ არაფერი არ იყო და მამაო ბევრი შრომი, ბევრი ლოცვით, ბევრი ადამიანის ერთობით აი შეცვალოთ ეს აქ სული საცნობებელი ეკლესია საკვირაო სკოლა, დარბაზი. ყველაფერს ცდილობს რომ ადამიანები მერქანტე მიიყვანოს, ყველა საშუალებას ცდილობს და შეგიძლიათ შეგაძლევთ მერქან. ერთმა შეუწიროს უყურს. ემსახურა ჩვენი ეკლესიის, ჩვენი ერის და თქვენი ოჯახის და მრევლის იმედად პამატა. იმ პატარების იმედად, რომელიც ვისაც აქვს საშუალება, მოდიან პირადად ისმენა, ვისაც არა და
მართლაც ბავშვების ენა გესმის. როგორც წესი წემს იგები წინ წაწვამობით ყველას ვის თქვენთან მოვა და ჩვენ გეცხონით. დიდი მადლობა ყველაფრისთვის სიტყვისთვის და ჩვენს დიდი სიხარულით დაგელოდებით ჩვენს ეპარქიაში, ჩვენს ეკლესიაში, რომ იქაც ეს ერთობით საფრთხე დავალ. ერთმანეთს თქვენი მრევლი ხომ. გაიხარეთ. საშვეციოს ყველა საკუთრება. ამინ.